ჩერნოვეცკი მოვიდა ჩვენთან. უღრმესი მადლობელი ვარ ჩერნოვეცკის სათითაოდ ყველა ხალხის. ყველა დალოცვილი იყოს, ბედნიერი იყოს, ჯანმრთელი იყოს, წრეწყელი იყოს. მე თუ რამე დავაკლი ღმერთმა თქვენ სიხარული და სიტკბოება არ მოგაკლოს. გილოცავთ, სიცოცხლემ სიკვდილი დაამარცხა. 18 წლის მოცეკვავე რომა თორდია, რომელიც საზარელი ავარიის შემდეგ ფაქტობრივად მიცვალებული იყო, დღეს უკვე ეტლში ზის. დიახ, დაუჯერებელი სასწაული მოხდა. ამის შემოქმედი კი თქვენ ხართ, ღვთისნიერო ადამიანებო. კლდეებიც კი ტიროდნენ რომას საბრალობები ისოდვით, რომელსაც ჯერ 30 წლის ვაჟიშვილი დაეღუპა მოულოდნელად, რომას მამა. შემდეგ კი დაუპლებული რომაც მიჰყავდა ვერ აქ სიკვდილს. ნაადრევად დაქვრივებული ქალი სიკვდილს გადარჩენილი შვილის გულის ფეთქვას უსმენს. ამაზე დიდი ბედნიერება დედისთვის ნუ თუ არსებობს რამე. რომას უკვე მგრძნობელობაც მიეცა. დედის შახუტების დროს ბიჭს რემლები ადგება თვალებზე. მკურნალობა, რეაბილიტაციის კურსი, ძვირადღირებული მედიკამენტები, გამოკვლევები, საწოლი, ეტლი, ტრენაჟორები, მუხლის სამაგრი, სხვადასხვა სახის სამედიცინო მომსახურება. ეს არა სრული ჩამონათვალია, რა დახმარებაც რომას გაეწია მის სახელზე ფონდში შემოსული თანხებიდან. ეს ყველაფერი წყალში ჩაიყრება თუ რომამ რეაბილიტაციის სრულფასოვანი კურსი არ გაიარა თურქეთში. კიდევ ერთხელ გავერთიანდეთ, ერთად ჩვენ შეუძლებელსაც კი შევძლებთ. გახსოვდეთ, თქვენ მიერ გაღებული თითო ლარიც კი დიდ წვლილს შეიტანს რომას გამოჯანმრთელების პროცესში. ეხლა თურქეთში რეაბილიტაცია ჭირდება და ეს ერთი თვე 30,000 დოლარზეა საუბარი. ერთი თვე რომ იყოს და რეაბილიტაცია იქ რომ გაიაროს ჩემმა რომამ, ყველაფერი გამოგვივა. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.